მოთხოვნის ელასტიურობაზე ფასის მიხედვით ბლომად ვილაპარაკეთ და გაჩნდებოდა კითხვა, შეიძლება თუ არა რომ მიწოდებაზეც ვილაპარაკოთ იგივენაირად, ხო? რა თქმა უნდა შეგვიძლია. და ამ ვიდეოში ვისაუბრებთ მაგაზე ცოტა უფრო დეტალურად. მოდი წარმოვიდგინოთ რაღაც ვითარება, ვთქვათ ვყიდით ლიმონადს და ლარიღირს, ესე იგი ყველაფერი არ დამიწერია პრინციპში გრაფიკზე. აქეთ არის ფასი, აქეთ არის რაოდენობა და ვთქვათ როცა ლარიღირს პირობითად 10 ლიტრი ლიმონადის მიწოდება შეგვიძლია. Да, წარმოვიდგინოთ, რომ ასევე რაღაც შემთხვევა არსებობს, როცა შეიძლება 2 ლარად გაყიდო და თუ 2 ლარად გაყიდი, მაშინ გვექნება 16 ლიტრი შესაბამისი რაოდენობა. ეს 20 უფრო გავს უკვე ეს თუ 10-ია, მაგრამ ნუ არა უშოს მაღაზია არ ვიდარდოთ. და მაინტერესებს აი ამ მიდამოში როგორი იქნება მიწოდების ელასტიურობა ფასის მიხედვით. და მოდი გამოვთვალოთ. ესე იგი, როცა ვითვლიდით მოთხოვნის ელასტიურობას ფასის მიხედვით, ვითვლიდით შემდეგნაირად. ზემოთ გვქონდა ცვლილება, პროცენტული ცვლილება რაოდენობაში და ეს რაოდენობა იგულისხმებოდა მოთხოვნილი რაოდენობა, ხო? მაგრამ ახლა ეს იგვიწერია აქ, ანუ supply და არა demand, ანუ მიწოდება და არა მოთხოვნა, ამიტომ ეს Q გულისხმობს მიწოდებულ რაოდენობას, ანუ მრიცხველში გვაქვს პროცენტული ცვლილება მიწოდებულ რაოდენობაში. ეგ არის და ეგ. აი ერთი ინდექსი შევცვალეთ და შინაარსობრივად ვიცით, რომ ახლა ეს Q ნიშნავს მიწოდებულ რაოდენობას. და ნუ ქვემოთ ისევ ფასის ცვლილება გვაქვს უბრალოდ და დავთვალოთ ჩვეულებრივად, ნახოთ როგორ შეიცვალა ფასი 1 და ემატა. გავასაშუალოთ, ხო, ოღონდ. 1 კი იყო, მაგრამ მაგის მიხედვით კი არ დავთვლი რამდენი პროცენტია ცვლილება. საწყისსა და საბოლოოს ავიღებ, გავასაშუალოებ, ეგ არის 1 ნახევარი და დავწერ აქ 1 ნახევარს. ანუ მიახლოებით 67% იყოს. და რაც შეეხება რაოდენობას, 10-დან გადავიდა 16-ზე, 6-ით გაიზარდა და 10-ის და 16-ის საშუალო არის 13, ანუ 6 მე-13-ი გვექნება აქ, რაც ზეპირად არ ვიცი რამდენი პროცენტია, უყოთ 13-ზე. ეს არის 46% დაახლოებით. მიახლოებით 46% და პრინციპში ეს შეფარდება გვაქვს, ხო, ამ ორ სიდიდეს შორის, რაც მიახლოებით რისიტოლი იქნება, ნახოთ ისევ კალკულატორს შევხედოთ, 46 უნდა გავყოთ 67-ზე. 68, 69 დაახლოებით. ესე იგი 0.69. ანუ მივიღეთ, რომ საფასო ელასტიურობა, მიწოდების საფასო ელასტიურობა 1-ზე ნაკლებია. ანუ ნაკლები პროცენტით შეიცვალა მიწოდება, ან მიწოდებული რაოდენობა, ვიდრე ფასი ამ კონკრეტულ უბანზე. ესე იგი შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქ არის ამდენად არაელასტიური მიწოდება. მოდი ახლა ცოტა განსხვავებული მაგალითი წარმოვიდგინოთ, თქვათ, მოდი განვიხილოთ ისეთი, აი, სპეციფიური მაგალითები გავარჩიეთ და მოდი ერთ-ერთი ეგეთი განვიხილოთ. თქვათ, გვაქვს ესე იგი იდეალურად არაელასტიური შემთხვევა. რეალურად ბევრი არაფერი გვექნება ახლა გასაკეთებელი, უბრალოდ რა შემთხვევაში იქნებოდა ასეთი გრაფიკი სწორი მიწოდებისთვის, მაგაზე ვისაუბროთ. მაგალითისთვის ავიღოთ ამ ვიდეოს ორიგინალის შემქმნელი სალმან ხანი, ხანის აკადემიის დამფუძნებელი, რომელიც ამბობს, რომ ძალიან უყვარს ვიდეოების კეთება და ეს რაოდენობა ვთქვათ არის ვიდეო დღეში. და მიუხედავად იმისა, რამდენს გადაუხდი, შეიძლება გადაუხადო ვთქვათ ერთ ვიდეოში $1000, ან შეიძლება გადაუხადო $0 საერთოდ, მაგის მიუხედავად იმდენად უყვარს ვიდეოების კეთება, რომ ყოველთვის გააკეთებს და საშუალოდ დაახლოებით დღეში გააკეთებს 3 ვიდეოს. ანუ ეს არის მაგალითი იდეალურად არაელასტიური მიწოდების. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, როგორი იქნება ფასი, მიწოდება კონკრეტულად იმის გამო, რომ სალმან ხანს ძალიან უყვარს ვიდეოების კეთება, იქნება უცვლელი. ანუ ეს არის ძალიან კარგი მაგალითი მაგის. და საპირისპირო შემთხვევაც განვიხილოთ, როცა გვაქვს იდეალურად ელასტიური მიწოდება. და რა შეიძლება იყოს, რა შემთხვევაში შეიძლება გქონდეს ეგ. წარმოვიდგინოთ, რომ ფერმერი ყიდის, კი არა და ფერმერს მოჰყავს უბრალოდ ხორბალიც და სიმინდიც. და ვთქვათ, ხორბლის ფასი არის, ვიღაცა ვინც ერკვევა იმაში თუ რა ღირს კილოგრამი ხორბალი და კილოგრამი სიმინდი, ალბათ დამცინის. მაგრამ არა უშოს. და ვთქვათ, ასევე 10 ლარი კილოგრამი არის სიმინდის ფასი. და ასევე დაუშვათ, რომ რაოდენობა ხორბლის ამ ფერმერისთვის, ამ კონკრეტულ მომენტში არის, თქვათ, პირობითად აწარმოებს თვეში 2000 კილოგრამს. და ანალოგიურად რაოდენობა სიმინდის
ასევე იყოს იგივე, ანუ ყველაფერი იგივეა დასაწყისში, მაგის ჩვენება მინდა, რომ კარგი მაგალითი მოვიყვანო იდეალური ელასტიურობის. საკმარისია მოხდეს ცვლილება, სადაც თქვათ სიმინდი გადავა 10 ლარიდან პირობითად 10 ლარსა და 5 თეთრზე, ესე იგი ოდნავ გაძვირდა სიმინდი. მაშინ, ოღონდ ნუ რა თქმა უნდა ცოტა გამარტივებული არის ეს ყველაფერი და არ გულისხმობს თავისთავში იმას, რომ რაღაცა რეორგანიზაცია და ასე შემდეგ მოუწევს ფერმერს, ცოტა გამარტივებულია. თუ ასე დარჩა ეს ფასი რაღაც დროში, მაინც მოხდება შემდეგნაირი ცვლილება, რაოდენობა შეიცვლება შემდეგნაირად. 2000-დან გადავალთ 0 კილოგრამ ხორბალზე თვეში, ეგეც არ ვიცი როგორ რაოდენობაა და რანაირი ფერმის, რანაირი ზომის ფერმისთვის რა არის ნორმალური, მაგრამ ისევ დავრჩეთ მათემატიკურ ამოცანაში. და 2000-დან გადავალთ 4000 კილოგრამ სიმინდზე. რატომ? იმიტომ რომ კილოგრამი გახდა 10 ლარიდან 10 ლარი და 5 თეთრი, მაგრამ ხორბლის ფასი არ შეცვლილა. ამიტომ, ნუ, ცხადია მოგებას ნახავ მთლიანად რომ გადაერთო სიმინდზე. და რა თქმა უნდა, საპირისპიროც სიმართლე იქნება ეს, რომ გახდეს 9 ლარი და 95 თეთრი და დარჩეს ეგრე, მაშინ ნელ-ნელა შეიძლება ერთიანად გააქროს პირდაპირ სიმინდის წარმოება და მთლიანად გადავიდეს ხორბლის წარმოებაზე, ხო? ესე იგი, თუ ავიღებთ ახლა ამ გრაფიკზე, თქვათ ეს გრაფიკი იყოს სიმინდის გრაფიკი, ანუ აქ არის ფასი, აქ არის რაოდენობა და ეს არის, მოდი შეხაფერით დავწერ რომ ჩანდეს, ეს არის სიმინდი, აქ გვაქვს ფასი 10, თქვათ გარკვეული რაოდენობა არის, აი 2000 იყოს აი ეს, როცა ფასი არის 10, 2000 არის რაოდენობა. რეალურად ეფექტი რასაც ვიღებთ, არის რომ თითქმის უახლოვდება იდეალურ ჰორიზონტალს მიწოდების გრაფიკი. რატომ? იმიტომ რომ ძალიან მცირე პროცენტული ცვლილებაც კი ფასში ნიშნავს ძალიან დიდ პროცენტულ ცვლილებას რაოდენობაში. ანუ ოდნავადაც რომ შეიცვალა ფასი, რაოდენობა შეიცვალა დრამატულად. ესე იგი შეგვიძლია დავწეროთ რომ აი ეს უახლოვდება იდეალურ ელასტიურობას. ანუ პრაქტიკულად იდეალური არაელასტიურობა და იდეალური ელასტიურობაც დაახლოებით ისე მუშაობს მიწოდებისთვის, როგორც ნახეთ მოთხოვნისთვის. და ბოლოს კიდევ ერთი პატარა ინფორმაცია, პატარა საინტერესო რაღაც. როცა ვსაუბრობთ მიწოდების ელასტიურობაზე, გაცილებით მარტივია რომ ავაგოთ გრაფიკი, როცა სადაც გვაქვს ერთეულოვანი ელასტიურობა მიწოდებისთვის. აქ გვაქვს დადებითი დახრილობის მქონე გრაფიკი. და შესაბამისად პირდაპირ შეგვიძლია ესეთი Y უდრის X გრაფიკი ავაგოთ და რამდენი პროცენტითაც შეიცვლება, თქვათ, ფასი, იმდენი შეიცვლება რაოდენობა ყველგან. ანუ უბრალოდ უფრო მარტივი წარმოსადგენი და ასაგებია. და გვექნება ერთეულოვანი ელასტიურობა.